Რა არის წილადი? თქვათ მოცემულია ვაშლების გარკვეული რაოდენობა, როგორც ეს სურათზე ჩანს. მაშინ კითხვაზე, თუ რამდენი ვაშლია მოცემული, მარტივად გავცემთ პასუხს, თუ უბრალოდ დავთვლით მათ. 1 2 3 4 5 და 6. ესე იგი, მოცემულია 6 ვაშლი. Ახლა განვიხილოთ ისეთი მაგალითი. თქვათ მოცემულია პიცა, რომელიც გაყოფილია 6 დოლ ნაწილად და მათგან გამოყოფილია 1 ნაწილი. როგორ დავთვალოთ, რა ნაწილია ეს? Სწორედ ასეთი ტოლი ნაწილების დასათვლელად გამოიყენებენ წილადებს. Წილადი ეს არის რიცხვი, რომელიც გამოიყენება ერთიან რამდენიმე ტოლი ნაწილის დასათვლელად და ჩასაწერად. Ამ ნაწილს შესაბამება წილადი, რომელიც ჩაიწერება და გამოითქმის შემდეგნაირად. 1 მე 6-ი. Როგორც ხედავთ, წილადი შედგება ორი ნატურალური რიცხვისგან და მათ შორის გამავალი ხაზისგან. Ამ ხაზს უწოდებენ წილადის ხაზს. Წილადის ხაზის ზემოთ მდგომ რიცხვს უწოდებენ წილადის მრიცხვს, ხოლო ხაზის ქვემოთ მდგომ რიცხვს უწოდებენ წილადის ნიშნელს. საზოგადოდ წილადის ნიშნელი მიუთითებს იმაზე, თუ რამდენ ტოლ ნაწილად არის გაყოფილი ერთი მთლიანი საგანი. ჩვენ შემთხვევაში ნიშნელი არის 6, ვინაიდან პიცა იყო გაყოფილი სულ 6 ტოლ ნაწილად. Da, სწორედ ამიტომ 6-იანი დავწერე ნიშნელში. Წილადის მრიცხველი მიუთითებს იმ ნაწილების რაოდენობაზე, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს. Ამ კონკრეტულ მაგალითში ჩვენ გვაინტერესებდა გამოყოფილი ნაწილი, რომელიც იყო სულ 1 ცალი და ამიტომაც მრიცხველში დავწერე 1-იანი. ესე იგი, აი ასეთი სახით ჩაწერილ რიცხვებს უწოდებენ წილადებს. Სადაც m და n არის ნატურალური რიცხვები, m-ს უწოდებენ წილადის მრიცხვს, n-ს წილადის ნიშნელს. თუ წილადის ნიშნელი m მეტია წილადის მრიცხველზე, მაშინ ასეთ წილადს უწოდებენ არაწესიერ წილადს. და თუ წილადის მრიცხველი m ნაკლებია ნიშნელზე, მაშინ ასეთ წილადს უწოდებენ წესიერ წილადს. Ცალკე განვიხილოთ ის შემთხვევა, როდესაც წილადის ნიშნელი ან n არის 1 ტოლი. Მაშინ ეს გამოსახულება ასეთნაირად გადაიწერება. m წილადის ხაზი და ნიშნელში დავწეროთ 1-იანი, რაც იგივეა რაც m. თვითონ ნატურალური რიცხვი. Აქედან ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ნებისმიერი ნატურალური რიცხვი შეიძლება ჩავწეროთ წილადის სახით. Აი ასეთი სახით, სადაც მრიცხველი არის თვითონ ნატურალური რიცხვი m და ნიშნელი არის 1-იანი. მაგალითად, დავასახელოთ ერთ-ერთი ნატურალური რიცხვი, ვთქვათ 5 და ჩავწეროთ იგი წილადის სახით. ეს იგივეა რაც წილადის სახით ჩაწერილი 5-იანი და ნიშნულში დავწეროთ 1. როგორც ვიცით, ნებისმიერი ორი ნატურალური რიცხვის ნამრავლი კვლავ ნატურალური რიცხვია. მაგალითად, რომ ავიღოთ ორი ნატურალური რიცხვი 12 და 4. გადამრავლების შედეგად ჩვენ მივიღებთ კვლავ ნატურალურ რიცხვს 48-ს. მაგრამ რაც შეეხება გაყოფას, ეს ყოველთვის 100 არ არის. მაგალითისთვის დავასახელოთ ორი ნატურალური რიცხვი ასეთი 3 და 2 და გავყოთ. შევასრულოთ გაყოფის ოპერაცია. შედეგი ნატურალური რიცხვი არ არის. გაყოფის ოპერაცია ყოველთვის შესაძლებელი რომ იყოს, შემოიღეს მათემატიკაში წილადები. გაყოფის ჩასაწერად ხშირად გამოიყენებენ წილადებს და ეს გაყოფაც ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ წილადის სახით ასეთნაირად. 3 წილადის ხაზი და ნიშნულში დავწეროთ 2-იანი.
Ახალ წილად ის განმარტება, რომ უკეთ გავიგოთ, გავაკეთოთ რამდენიმე მაგალითი. დავაკვირდეთ სურათს. მასზე გამოსახულია წრეები. Და შევეცადოთ უპასუხოთ კითხვას. წრის რა ნაწილია გაფერადებული მწვანედ? Ამისთვის საჭიროა პირველი. დავთვალოთ მთლიანად წრე რამდენ ტოლ ნაწილად არის გაყოფილი. Და მეორე. Ამ ნაწილებიდან რამდენია გაფერადებული მწვანედ. Პირველ წრეზე წრე გვაქვს გაყოფილი სულ ორ ნაწილად, ორ ტოლ ნაწილად. Და ამიტომაც წილადის მნიშვნელად ჩვენ დავწერთ ორიანს. Რადგან ამ ორი ნაწილიდან ერთი ნაწილია გაფერადებული მწვანედ, ამიტომ ერთიანი დაიწერება წილადის მრიცხვში. Ანუ შედეგად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ წრის ერთი მეორედი ნაწილი გაფერადებულია მწვანედ. Ახლა გადავიდეთ მეორე მაგალითზე და დავუპასუხოთ იგივე შეკითხვას. დავთვალოთ მთლიანად რამდენ ნაწილად არის გაყოფილი წრე, როგორც ხედავთ, გაყოფილია 3 ტოლ ნაწილად, ამიტომ ნიშნულში დავწერთ 3-ას. Და რადგან მწვანედ არის გაფერადებული ორი ნაწილი 3-დან, ამიტომ რიცხვში დავწერთ 2-ას. Და წილადი ასე წაიკითხავ. Და ამ წილადს ასე წავიკითხავთ. 2 მე 3-დი. Მესამე მაგალითზე წრე არის გაყოფილი 6 ტოლ ნაწილად, ამიტომ ნიშნულში დავწერთ 6-იანს. Და რადგან მწვანედ არის გაფერადებული ამ 6-ი ნაწილიდან 5 ნაწილი, ამიტომ რიცხვში დავწერთ 5-იანს. Და ამ წილადს ასე წავიკითხავთ. 5 მე 6-ი. Და ბოლო მაგალითი. Ამ კონკრეტულ მაგალითში წრე არის გაყოფილი 10 ტოლ ნაწილად, ამიტომაც ნიშნულში დავწერთ 10-იანს. Და რადგან ამ 10 ნაწილიდან მხოლოდ 3 ნაწილია მწვანედ გაფერადებული, რიცხვში დავწერთ 3-იანს. Და ამ წილადს ასე წავიკითხავთ. 3 მეათედი. ახლა მე შემოგთავაზებთ შემდეგი სახის მაგალითს. დავაკვირდეთ ამ წრეს. Მე შევეცდები ამ წრეზე რამდენიმე ნაწილი გავაფერადო წითლად და თქვენ შეცადეთ ჩემს დაუხმარებლად დათვალოთ თუ წრის რა ნაწილს გავაფერადებ წითლად. ჩაწეროთ ეს ნაწილი წილადის სახით და წაიკითხოთ. მაშას შეგიძლიათ დაიწყოთ. მაშასე, მედია სწორედ გაართვით თავი. დავალებას მე გავაფერადე მოცემული წრის 3 მე-12-ი ნაწილი წითლად. მოდით ნახოთ რატომ. როგორც ხედავთ, წრე გაყოფილია 12 ტოლ ნაწილად, ამიტომ 12 დავწერე წილადის მნიშვნელად. ხოლო წითლად გავაფერადე მე ამ 12 ნაწილი და მხოლოდ 3 ნაწილი, ამიტომ 3-ს დავწერ მრიცხვში. Და მიიღება წილადი, რომელსაც ასე წავიკითხავთ. 3 მე 12-ი.